ეროვნული საგანძურის ქვეყნიდან გადანის მცდელობა მთავარი პროკურატურის ინფორმაციით დაკავებულია სამი პირი, რომლებსაც უნიკალური არქეოლოგიური ნივთები გასაყიდად თურქეთში გადაჰქონდათ. საუბარია ლაგოდეხში აღმოჩენილი უძველესი სამარხიდან მოპოვებულ ოქროსა და ვერცხლის ნაკეთობებზე. ეჭვმიტანელების ვინაობა არ სახელდება, გამოძიების დასრულების შემდეგ კი საგანძური ეროვნულ მუზეუმს გადაეცემა. ოქროსაყურები, ვერცხლის თასი და გულსაკიდი დაახლოებით 2000 წლის წინ საქართველოს ტერიტორიაზე დამზადებული ეს ძვირფასი ნივთები გამოძიების ინფორმაციით რამდენიმე პირს გასაყიდად ქვეყნის გარეთ სარფის აბაჟოს გავლით გაჰქონდა. ძველი წელთა ვერცხლის მეორე საუკუნე თარიღდება ვერცხლის თასი, რომელიც მოოქროვილია, ოქროს სამკაულები, რომელიც რომაული პერიოდის ტიპიურ სამკაულს წარმოადგენენ და ეს არის პერიოდი, როდესაც არის რომაული და ირანული სამკაულები. ყაროები ერთმანეთს ედავებიან სწორედ აიან და საქართველოს ხდება მათი კულტურის პლაცდარმი. ამიტომ ზედგინდება კონკრეტულად რა ისტორიული ადგილებიდან არის ნაძერცვი ნივთები მოპოვებული, თუმცა სამართალდამცველების ინფორმაციით ეს მხოლოდ ნაწილია შავი არქეოლოგიის შედეგად მოპოვებული ძვირფასი ნიმუშებისა, რადგან მათ შორის ისეთი ნივთებიც აღმოჩნდა, რომელიც ლაგოდეხის უნიკალურ ყორღანს უკავშირდება. სამკაულების მოპოვება ხდებოდა უნიკალური სამარხიდან, რომელიც მდებარეობს ლაგოდეხში. არსებობდა ინფორმაცია, რომ გარკვეული პირთა ჯგუფი მოიპოვებდა ამ სამკაულებს და ახდენდა მის ექსპორტს საზღვარგარეთ. დაკავებული იქნა სარფის საბაჟო პუნქტზე, სწორედ ამ პროცესში ექსპორტის დროს. ფაქტია, რომ ყავს წინასწარ შეთანხმებული ჯგუფი, სხვა დეტალები ალბათ ცნობილი გახდება გამოძიების შემდგომ ეტაპზე. აქ არის დღესდღეობით დაფიქსირება სამი მიცვალებული, ორი ურემზე და ერთი აქ. ეს ლაგოდეხის სოფელ ჭაბუკიანთან აღმოჩენილი უნიკალური ყორღანის ნანგრევებია. სპეციალისტები თვლიან, რომ ის დაახლოებით 4500 წლის ან 45 საუკუნის წინ უნდა იყოს აგებული. 100 მეტრის რადიუსის ნაგებობა სიმაღლეში 12 მეტრის უნდა ყოფილიყო და ქვის ჯავშანის ტიპის სახურავით გადახურული. სპეციალისტები განმარტავენ, რომ ყველა სხვა ყორღანისგან განსხვავებით ნაგებობაში ორი დიდგვაროვანი უნდა ყოფილიყო დაგრძალული, როცა ყველა სხვა შემთხვევაში ასე ტიპის სამარხებში მხოლოდ ერთი იკრძალებოდა. აქ დაფიქსირდა ორი ეტლი დასაკრძალავი, როგორც წესი ყველა ყორღანში არის ერთი, რაც აქამდე ვიცოდით, ორი ეტლი თან ორი უღელი დაფიქსირდა, ანუ თითო ეტლს ყავდა 4-4 ხარი შეკული. დაგრძალულები ერთი სამწუხაროდ გადაცულია და მეორე ადგილზეა და ჯერ არ დაგვითხარვე მისი გათხრა. დიდგვაროვანთა სოციალურ სტატუს ადგილზე ნაპოვნი ორი ეტლი, ოქროს ნაკეთობები, ძვირფასი ქვების გიშრისა და მთის ბროლის ყელსაბამები და სხვა ნივთებიც მიუთითებს, რომელთა კვლევა ჯერ არ დაწყებულა. ამ დრომდე არც არქეოლოგიური სამუშაოებია დასრულებული, სპეციალისტები მისი პირვანდელი იერსახის აღდგენას ციფრულ ფორმატში ცდილობენ. დიზაინი არის ის, რომ ვეცადოთ მასალა შეგროვოთ იმისთვის, რომ შეგვეძლოს რაღაცა წარმოდგენა ვიქონიოთ, როგორი იყო ძეგლი პირვანდელი სახით. სპეციალისტები თვლიან, რომ ლაგოდეხში აღმოჩენილი ეს ყორღანი რეგიონის ისტორიას მნიშვნელოვნად შეცვლის. ის თავისი მასშტაბებით მნიშვნელოვნად აღემატება თრიალეთსა და წმორში აქამდე აღმოჩენილ ყორღანებსაც. ამიტომ ყველა დეტალზე ნაკეთობას მის შესასწავლად უდიდესი მნიშვნელობა აქვს, თვლიან ექსპერტები და ამბობენ, რომ შავი არქეოლოგია ისტორიული ძეგლების ისტორიას ანადგურებს. ეს არის მთელი მსოფლიოს სცენია, შავი არქეოლოგია. არაფრით არ შეიძლება, როდესაც ცალკეული პირები მიდიან და ასეთ უნიკალურ ძეგლებს თან ფაქტიურად ისინი ანადგურებენ ამ ძეგლებს და პლუს აქვს ცდელობა, რომ გაიტანონ ქვეყნის გარეთ ეს უნიკალური ნივთები. ბოლო სამი წლის განმავლობაში ეს შავი არქეოლოგიის ყველაზე გახმაურებული შემთხვევა გამოძიების დასრულების შემდეგ საგანძური ეროვნულ მუზეუმს გადაეცემა.